Ali mtavari tema საქართველოს და სანქციები რუსეთის წინააღმდეგ. Ეს თემა უკრაინაში ომის დაწყების დღიდან აქტუალობას არ კარგავს. Პოლიტიკური ოპონენტები ხელისუფლებას ამ თვალსაზრისით არასაკმარის აქტიურობაში სდებენ ბრალს. ხელისუფლება კი ამბობს, რომ საქართველო ყველა საერთაშორისო სანქციებს მიერთებულია, ხოლო ეროვნული სანქციების დაწესება საქართველოს უფრო მეტად დააზარალებს ვიდრე რუსეთს. ანგარიშ გასაწევია კიდევ ერთი ფაქტორი. Საქართველოში რუსული კაპიტალი არც თუ მცირე მოცულობით არის წარმოდგენილი. Საქართველოში სულ ცოტა 11 მსხვილი რუსული კომპანია ოპერირებს. Რამდენიმე ევროკავშირის მიერ დაწესებული სანქციებიც კი შეეხო. ამიტომაც დადგა დღის წესრიგში სახელმწიფოს მხრიდან რუსული ალფა ჯგუფისგან კომპანია ბორჯომის საკონტროლო პაკეტის გამოსყიდვის საკითხი. ცოტა ხნის წინ კი ცნობილი გახდა, რომ კომპანია გალფიდან გავიდა რუსული როსნეფტიც. Უფრო მეც ამ თემასთან დაკავშირებით გიორგი აბაშიშვილი ჯეოკეისის მკვლევარი ეკონომიკური მიმართულებით ისარგებლებს, ისაუბრებს. Ბატონო გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ძალიან საინტერესო დისკუსია გქონდათ დღეს. Ეს არის საქართველო და სანქციები რუსეთის წინააღმდეგ. Მოდი გვითხარით ამ ვითარებაში რა მოცემულობა გვაქვს და გვაქვს თუ არა რეალურად არჩევანი? Მოგესალმებით, მივესალმებით მსმენელს, მაყურებელს. Პირველ რიგში ამ აღნიშნავ, რომ დისკუსია გვაქვს მოგვიანებით, დღეს გვაქვს, მაგრამ გვაქვს მოგვიანებით თვითონ დისკუსია, მაგრამ პრინციპში ამ კუთხით ეს არის თემა, რომელიც ყველა ჩვენგანს გვაწუხებს ამ დისკუსიაში, რომელიც გამართება ჯეოკეისის და კომერსანტის ერთობლივი ინიციატივით. მონაწილეობას მიიღებს პირველი ვიცე-პრემიერი ბატონ ლევან დავითაშვილი, ფინანსთა მინისტრი ბატონ ლაშა ხუცსული და ბატონ ვიქტორ ყიფიანი ჯეოკეისის თავმჯდომარე და ჩვენ ზუსტად შევეცდებით, რომ ამ დისკუსიის ფარგლებში კიდევ უფრო მეტ კითხვას გაეცეს პასუხი, რომელიც მათ შორის მაგალითად მე მაქვს, ვინაიდან უყურებ რა ვითარებას და მე როგორც ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში ანალიტიკური კუთხით შემიძლია ამ საკითხზე გარკვეული. ბატონო გიორგი, აი გვითხარით დღეს ყველაზე მეტად რა შეკითხვები არის აქტუალური, იმიტომ რომ ხელისუფლება ამბობს, რომ ყველა საერთაშორისო სანქციას ჩვენ ვართ მიერთებული. თქვენ როგორც ამ მიმართულების სპეციალისტი რა შეკითხვები გაქვთ? მთავარი ნაწილი მე რა კითხვაც მაქვს არის სწორედ ის, რომ უფრო მეტი მე ვფიქრობ, რომ რჩება ხოლმე გარკვეულწილად ზოგადი განცხადებების დონეზე, მიუხედავად იმისა, ეს ყველაფერი თუნდაც შეესაბამებოდეს 100%-ით რეალობას, რომ საქმე იმაში, რომ თუნდაც ის, რომ მიერთებული ვართ საერთაშორისო სანქციებზე, აი ამ მექანიზმები არის მაგალითად საინტერესო, აი როგორ ვართ შეერთებული, პირობითად ვამბობ, როგორ ვანხორციელებთ აქტივობებს, გვაქვს ეს სადმე გაწერილი, გვაქვს ეს ჩამოყალიბებული, ვთქვათ, როგორ გვაქვს კონტროლზე, რა არის დაზღვევის მექანიზმები, რომ აქ რაიმე სივრცე არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ხვრელისთვის, ხომ ხვრელი, რომელიც შეიძლება იყოს ბჭყალებში უცხინარი პირობითად, ანუ ვერც კი წარმოვიდგინოთ, ისე შეიძლება ვინმე მისარგებლოს მაგალითად ჩვენი ქვეყნით, თუნდაც ამ საერთაშორისო სანქციების გვერდის ავლის მიმართულებით, რამდენად არის ეს ყველაფერი დაზღვეული და საინტერესო არის ყველა მიმართულება, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში რაღაც ეპიზოდურ მიმართულებებზე ვსაუბრობთ ხოლმე. ამ შემთხვევაში საინტერესო, რომ თლიანად ეკონომიკის კუთხით გენერალურად გვაქვს თქვათ ამ შემთხვევაში ჩამოყალიბებული სტრატეგია, ხედვა, ხომ? მე ის ნაწილი მესმის სიმართლე გითხრათ, როცა ორთქლის სანქციების არ დაწესებაზეა საუბარი, მომწონს არ მომწონს ემოციურად მე როგორ უყურებ, ეს მეორე საკითხია, მაგრამ წმინდა ეკონომიკური პარამეტრების თვალსაზრისით უბრალოდ ეს რაღაცა ხომ რაღაც შედეგზე უნდა გათვალო, ბუნებრივია, ხომ? ამ შემთხვევაში მე კიდე უფრო მეტად მაინტერესებს მათ შორის საფინანსო მიმართულებით სანქციებთან დაკავშირებული პრობლემების რა ნაწილი გვაქვს დაზღვეული, ხომ? იმიტომ რომ ერთ-ერთი სარისკო მხარე შეიძლება იყოს და რა თავარია ჯამში მექანიზმები, იგივე აღსრულების მექანიზმები, როგორ ხდება ეს აღსრულების ნაწილი, იმიტომ რომ ერთი სხვა ჩვენ ვიგებთ ხოლმე შემდგომში, რომ აი ამა თუ იმ კომპანიასთან დაკავშირებით ესა თუ ის გადაწყვეტლება იქნა მიღებული, ნუ დავიწყოთ ვითიბის ცნობილი кейსიდან, მაგრამ აი უფრო მეტი ინფორმირებულობა ჩემი აზრით თვითარებას კიდე უფრო მეტად ნათელს გახდიდა და მოსახლეობაში მათ შორის სადაც კითხვები არსებობს ამ საკითხთან დაკავშირებით, ხომ? მე ვფიქრობ მინიმუმ ნათელი პასუხები იქნებოდა ჩამოყალიბებული და ნაკლები სივრცე იქნებოდა ეჭვებისთვის, რომელიც და ინტერპრეტაციებისთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომელიც ხშირია ხოლმე და მე ეს ყველაფერი აზიანებს ბუნებრივია საქართველოს იმიჯს, მათ შორის საერთაშორისო
Maștabit, mi-e picro prom, ce-n, ce-i de ba, concretul mecanism de detaluri, meti detaluri, informația, meti detaluri, sajaro, informația, justa, tras, rugor, ram, mimartulebit. Va câte te mi-au răspuns, a cartolul economicului, cu saptoibis, națili, aseve, imitorom, bune brio, sau sau brot. Ce-n, zoga, da, sancție, tantuna, țarita, șorso, sancție, tan, mier, tebis. Natilze, am cutit ra riscaps velodebit, ra sapasuho, celeba ar trebui să vă sapasuho, cum de pe biara, magram tuikna, sapasuho, cum de pe magalita te zrogolic. E bine, ma economicul usaptoibis tema arsenet, da, se ve, tot ahnist in sau brobdit, vitibis case, menam duat gamom, ca sa cadrot excianu, vitibidan dait, orialurat, eurocaușiris, sancție bis, se tocat gavlina, sacartuelos, realo bazehom, vitibis, mdgsi, alfa, gupi, borjom tandak, aușirebit, da, hlav, nahet, ramdeni metrist in gahtat, snobilitorim, gadec, scutele bagațile, bit, adrei, knamire, bolirom, gaufidan, gaufida, ros, neft, ida, sacotari, axa, se tocat, acție bis, gamoski, doam, muhtam, muklet, ros, neft, ida. Anu, esc, vela peri, aristuara, igive, economicuri, usaptoibis, concepții, snațeli, da, am mimartule, bit, sacartolos, helisupleba, unda, ikostuara, upro, actiuri, anu, imas, chiar da, el, dosrorum, romelime, sancțiile, boli, rusuli, compania, ax, sacartoloși, tavisi, survilit, datmops, ragața, țileps, tu, upro, se tocat, proactiuri, unda, ikos, am mimartule, bit. Absolut, gata, pevit, stare de amaze sau propro, mecanisme bigwindarul, mucate sa gavigot, ra mecanisme bit de bahol, mea se tipis gadați hotele, bis migeba, matșoris, da, rast adiaze vigept, coat. Amas, erti scui, meu răscui, dia, sakme imașia, romot, sa garco unui tipis, tu na taset gadați hotele, bis migeba, hteba, escaris, pilda, pilda, economicul, usapt, hobis, conceptualuri, națili, imitorom. Magalitat, pigiwe, britis, da, VTB, bankis, gaspul, șentro, ajihom, sabednero, sakartolo, sabanko sistema, aris, sakamaris, atim, dgradi, imistuis rom, asete tipis gaspuistuis, gaedzlu, asertkuat, șeestrolebina, ispunkția, ratsman, șeestrole, erti scriv, da, meore scriv, asertkuat, sakmaut, sakmaut, jumptelia, tuiton, sistema, ukoe, celebis, ganolobași, pormire buli, magram. Irobitat rom agmova chinot, eha ne bruie smida vara udia, dar are un arsau brob, sehla am kutkit rom akrame riskebi, an rame informatsia rom, kide verti romelime banki rom agmova chinot, irobitat nebismieri X banki, sva kvernis kapitalis chekhmit, sva kvernis kapitalis magali koncentratsiit, kveqanashi rom ragat sanktsirebul natsilshi mokhda, kho, imitor eha sofilosh meorat sanktsiebis tema მიმდინარე ხო ან მეორე სანქციების თემა არ არის მარტივი საკითხი როგორც ამას უყურებენ ხო მეორე სანქციები სწორედ ის რისკი რომელმაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ ძალიან ბევრი დაკავშირებული კომპანიების სანქციება გამოიწვიოს აი თუ მაგალითად აი ეს უბრალოდ кейსად ყვები რომ ამ შემთხვევაში თუ მოხდა რომ კიდევ ვინმე ბანკი არის ან ეხლა კიდევ მდგრადი ვართ რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება მივიღოთ ამ შემთხვევაში დაზღვეული გვაქვს ეს ნაწილი ან ვიფიქრია ამაზე ვთქვათ რა შეიძლება იყოს Tu n-ați și pasă bulii, cum scoat vin și ei leba, mă gândesc, să avem un sector și chiar asupra tot jargonul tău, gata, e chidia, am știut hoaș. Igive și eheba, ne bismir, sua compania, zrome, ce ei leba, e cos. Ai mai câte porcioni și am făcut și chiar și suplebam. Erdgari gamo savali po varom tavat sahelmt ipo gamo ichidis gamo ischidis sa controlo paket alfa ich cupis gan magram. Amas chom verga ke tebs coala im businessi și am făcut și romelit aris rusuli capitali da puțin e vorde romelit moexa anșe sa zilebelia kide moexes sancție biscoși mit omrom eurocaștiri vititrom sancție biscoși meșude paket zemușaops. Borjomi შემთხვევაში აი სწორედ აი ეს არის აი ეკონომიკური უსაფრთხოების რისკების შეფასების ინდიკატორი რა არის ხო რომ აი თქვა რომელიღაცა მსხვილ კომპანიას რაღაც შეიძლება დაემართოს ხო ბორჯომი შემთხვევაში ეს ხო სახელმწიფო სხვიდან საბოლოოდ ისეთი სოციალური ყოტილება იყო ხომ რომ რაღაც განცხადებაც დაახლოებით ასეთი იყო მე რაღაც ნახე რომ აი და არ დაემუქრება რაღაცა საფრთხე ადამიანებს რომლებიც ის მუშაობენ გავიგე გასაგებია ეს ამბავი მაგრამ ეს იყო წმინდა ისეთი საკითხი რომელმაც შექმნა
economicul usaptoebis, garcoul tipis, riscul imitorul. Mi s-a dat mie nebzdromul, sam compania și arian, dar s-a cum budebi. Ucenii economici naționali, acolo n-ai rătă, m-a zis urmă, că s-a cum tipos, valde budeba, am agram. Esco, naționalizația, s-a arian naționalizația tipii urgare, am agram, gamoschidva, țiliscom, asta tot, ukiduresi gamosavali, cum am șemt hovași. Imitorom, sora da, imitorom, aset tipis bevrișem tvorom, sahem si posam deni resursul, brot, fizicurat, saidan șeid leba, contest, cum anu, ramedeni companii, stai se dați haut, chile, arastori, anu, arastori modeli, ajamși, economicuri, toată asta zice, tu am bope, sahem si pos, stamatevit, sakutari sahem si posat armovice, opas, tu poate haut, chile, rom, tu poate haut, chile, posat armovice, scamoschidoși. Argebul de smânăță, spune, când e vorba, gada ude belia uțile bloba, asta e tipis gada ude belia uțile bloba, ramdeni și aici leba. Mere ceva pasul. Es națiile magram. Kitchobi, arix nebanu, arsadar, asula sancție, biste magera, sancție, sancție, pachet, pachet, semate bada, pachet, pachet, semate bada, nici nu trebuie partou de vest, trebuie partou de vă, promedat ghiahlo de vă, hone, bismeșe, hoași, egria, da, acaris, kide upro. Meti damzgo vida ce am câte bici așa ar trebui să spun, dar și pasă de pirom. Rarugor și izleba ihos. Madlobat cu aseti sa intereso temistui, da aseti sa intereso da actualuri discuții, zgâxnesti, Gheorghe Abașișvili, geocase, plevari economicuri mimartule biti, cu ce înigați mis pirolistu mari, gâți mis meore națelși, plevari romlist anahmetat zahmuci, dar romsa cartos tabdatui sa amistro samhedru aviații istui zgarcol națel sa auisada. Sapohi masale bisest ored rusetiscan idulops rusuli companiiscan idulops de romelmat sulcot ahnistin datmo tavisi tilebi upromet samishe sakhe bukve chvenis stumrebisgan moismete aseve business press newsis mimokhilvasa chem